მე ვარ მათე. ჩვენ ვართ კატო და მათე და მეორე გადაცემაში უფრო დაალაგებულად ვისაუბრებთ და ამ შემთხვევაში დღეს ვილაპარაკებთ ჩვენ ბედნიერებაზე, ესე გადავწყვეტად. რა არის ბედნიერება? ყველა მაგას ეძებს, ყველას ეგუნდა, რა ვიცი, ყველაფრის მოტივი არის რომ გახდებოდეს ბედნიერი, ხო? მაგრამ რაღაც მაინც საბოლოო ჯამში ვერ გავიგეთ რა არის და ვერ გავიგეთ რას უეძებთ და. ხო და მაგის გარკვევა გვინდა ხო, ამ ბედნიერების ძებნაში ამოვხოცეთ ერთმანეთი გავანადგურეთ პლანეტა და თავს ვიკლავთ და რაღაც უბედურებები გჭირს და მაინც არა ვართ ბედნიერები, კი დავფრინოთ მარსზე, კოსმოსში რაღაც გავიჭერით აი ჰუი, მაგრამ რაღაც ტიპი რო გააჩერო ქუჩაში ხა არ ვიცი ბედნიერი არის თუ არა და არ არის. არ არის ხო. ძალიან პრობლემა არის ბედნიერების ზოგადად, მაგრამ რატო არის მნიშვნელოვანი? ხო, მაგან დავიწყოთ, რატო არის საერთოდ მნიშვნელოვანი? ისე რა აზრია? რას? ცხოვრებას. ბედნიერი თუ არა ხარ ცხოვრება არ გინდა, არ გიხარია. ხო რა გიხარია? არა ხო, ნუ არა, მაგრამ ანუ მაშინ რატო ისე რომ არ გვაქვს აი გარი მაშინ ძალიან ისეთი კითხვა. ო, ეგ ისეთი კითხვა არის, აი მოდი მე გკითხავ მაგას, აბა შენ რას ფიქრობ ვაფშე? ანუ რა არ გვაქვს, მოდი მაგაზე მე რა არის ჯერ? რა არის? ხო, აი ჯერ გავიგოთ რა არის, რომ რა არ გვაქვს, მე გავიგოთ გვაქვს თუ არა გვაქვს. რა არის? ეცრერი რაღაც შესავალი დავიწყოთ მაშინ ცოტა ვრცლად, იმიტომ რომ ჩემთვის არსებობს სამი ტიპის ბედნიერება. და სამივე არის აბსოლუტურად რეალური, უბრალოდ სამივეს თავის დრო აქვს და თავის ადგილი ცხოვრებაში. ნუ შესავალი არის ის, რომ ასე ვთქვათ, მოვიშველიებ ყველაზე უძველეს ცოდნას, რომელიც გვაქვს, ანუ ვედების ცოდნას, რომლებიც გვეუბნებიან, რომ სამყაროში, საზოგადოებრივ სამყაროში ყველაფერი ვლინდება სამ ხარისხში, ხო? საერთოდ აბსოლუტურად ყველაფერი, ეს იქნება ადამიანი, იქნება მუსიკა, ხელოვნება, კინემატოგრაფია, ლიტერატურა, მოდა, საერთოდ ყველაფერი, საკვებიც კი. და ნუ ეს ასე ვთქვათ, ხარისხი პირობითად, ანუ შეგვიძლია ქართულად ესე იგი იქნება უმეცრების გუნა, არის ვნების გუნა და არის საცნობის გუნა, ხო? და თუ სამყაროში ყველაფერი ამ სამ გუნაში ვლინდება, ესე იგი არსებობს ამ სამი ასე ვთქვათ გუნის შესაფერისი ბედნიერება, ანუ ერთის მეორის და მესამე ვარიანტი. ხო, ბედნიერების სამი ვარიანტი. ეხლა რა შეიძლება განსხვავება? ანუ უმეცრების გუნა არის გუნა, რომელშიც ადამიანის ბედნიერება განისაზღვრება ისეთი ადამიანები რო არიან, ხო იცი? წარსულს რო იხსენებთ, აი მაშინ რა კარგი იყო და რა ბედნიერი ვიყავი. და ანგრიეს. ხო. აი ეს არის უმეცრების ბედნიერება, ანუ როცა ადამიანის გონებაში ყოველთვის არის წარსულში ხო ბედნიერება. მეორე, ანუ ვნების გუნის ადამიანებისთვის ბედნიერება არის ყოველთვის მომავალში. რაღაც მისდევენ. ხო, აი რაღაც უნივერსიტეტს დავამთავრებ, მე სამსახურს ვიშოვე, მე ბინას ავაშენებ, მე რაღაც დავოჯახდები. ხა ძალიან რო იყოს ბედნიერი. ხო, ეხა ის არის, სულ ეს მისდევს ამ ბედნიერებას და არის ძალიან ასე ვთქვათ, სულ მომავალში, ანუ ვერაზუს ვერ მიდის იქ რა. და ყველა საინტერესო არის სათნოების გუნის ბედნიერება, რომელიც არის მიმდინარე მომენტში. და რატო? იმიტომ რომ სათნოების გუნაში ადამიანს არ აქვს ეს იდეა ფიქსი, რომ ბედნიერებას დიოს. არამედ მას სიამოვნებს, როცა სხვას ემსახურება და სხვას აბედნიერებს და ამისთვის ყოველწუთიერად აქვს ამის საშუალება ადამიანს და შესაბამისად მიმდინარედ არის ადამიანი ბედნიერი. ამიტომაც ნუ გაგება როგორც ესეთი ბედნიერების გაჩნია ადამიანი, რომელ აი ამ ხარისხში ვლინდება, ხო? ანუ ძირითადად რომელ ხარისხში ცხოვრობს და შესაბამისად ასეთი აქვს ხოლმე ბედნიერება ამ ადამიანს. ნუ ხა რო ვისაუბროთ, რომელი ჯობია და რომელი უკეთესია, ალბათ ბოლო უკეთესია. ჯობია რა თქმა უნდა, ყოველთვის ბედნიერი თუ ხარ ჯობია. წარსულში და არც მომავალში რაც არის. ხო, ეგ აქ და ახლას ვარიანტი ძალიან პოპულარული არის, ხა ეგ თეორია, რომ იყავი აქ და ახლა და აქ და ახლა და არა, ძალიან დიდი ხანი ვერ ვიგებდი აქ და ახლა იყავი ბედნიერი, აი რას ნიშნავს ეხს რომ იყავი აქ და ახლა, აქ და რას ქვია, აბა სად ვარ ხა? ო, შენ სულ სადღაც ხარ აქ და ახლა. აი აქ და ახლა რას ნიშნავს და მე მოკლედ იყო რა ჩემ ცხოვრებაში ეგ მომენტი, როდის ვიყავი მე პირადად ყველას ბედნიერი იმას მოყვები. ხა ბავშვობაში რო ვიყავი და ფეხბურთს რო თამაშობდი და აი ფეხბურთის თამაში რო ვიყავი მთლიანად ჩართული. არაფერი სხვა რა.
არა რა ხდება ქარიშხალი არის გარეთ არ მაინტერესებს ფეხბურთს თამაშობ იქ ხარ ან კომპიუტერს თამაშობ იქ ხარ და ჩემთვის ხო აი ბედნიერება იყო ის რომ აი სადაც ვარ ტოტალურად მთლიანად ვარ ჩართული რა და მაგას მივხვდი რომ აქ და ახლა ნიშნავს იმას რომ აი რაშიც ხარ ტოტალურად ჩართული შენი ფიქრიც აქ არის შენი ემოციაც აქ არის შენი ყველა მთლიანად აქ ხარ რა სამივე ტვინით აქ ხარ და მთელი შენი კონცენტრაცია არის მიმართული ერთ რაღაცაზე რა ხო და მე მივხვდი რომ აი ეგ მთლიანობა შინაგანი მთლიანობა იყო ბედნიერება რა და რაღაც ვარიანტში ის ადამიანები არიან ბედნიერები ასე ვთქვა ჩემი აზრით ვისაც ეგ მთლიანობა აქვთ მოპოვებული შენარჩუნებული თუ საცნობების გუნდში კი ბატონო ხო, ну, იმას მე ბედნიერებას ვერ ვეძახი საერთოდ. რატო ხარ ქონია მომენტები, როცა აი რაღაც იგივე უმეცრების გონის ბედნიერება რაღაცა რაღაცა სტუდენტობისას რაღაცა კურსელებთან ერთად სამდე ერთობოდი სადღაც მიდევი ძალიან ბედნიერი იყავი, რატო არა ხო იყო ეგ ბედნიერება? კი ბატონო, იყო ეგ ბედნიერება. იცი რა არის? ხო, ეგეც არის რა წარსულს იხსენებ და აი ხშირად მაგალითად ქონია რომ აი მომავალზე რო ფიქრობ მაგალითად მოგზაურობას ვქეკმავ და აუ რა მაგარი იქნება მოგზაურობაში მივდივარ და აი დაგეგმვის პროცესში უფრო ბედნიერი ვარ ვიდრე უშუალოდ მოგზაურობის პროცესში. იქ უკვე იქ აღარა ხარ. იქ უკვე იქ აღარა ვარ რა, იქ უკვე მე სხვა რაღაცეებში ვარ რა. ხო და ეგ მომენტები ყოფილა საერთოდ ჩემ ცხოვრებაშიც და მე მოგზაურობის დროს მივხვდი რომ ბიჭო მამეთ ბედნიერება რაღაცა გარე ფაქტორებზე არ იყო დამოკიდებული რა. ხო, ეგ საინტერესოა, გარე ფაქტორზეა ბედნიერება დამოკიდებული. ანუ არანაირად ეს არის შინაგანი რეაქცია გარე ფაქტორებზე. ჩემი აზრით. ხო და ანუ კიდე გასამეჯნია მაგალითად ბედნიერება და სიხარული, იმიტომ რომ ხანდახან სიხარულმა შეიძლება რაღაცა მხრივ აგიყვანოს ცოტა ბედნიერების ტალღაში, მაგრამ ვერ შეინარჩუნო. კი ბატონო. ეიფორია, ხო, ეიფორიული რაღაცა ავარდნა როცა ხდება. აი ბუდიზმში მაგალითად ეიფორიაც ერთ-ერთი ტანჯვის სახე არის. ანუ ის არის რა ქვია ბედნიერება არის გათავისუფლება, რომ ყველაფრისგან უნდა გათავისუფლდე, მათ შორის სიხარულისგან, ანუ ეიფორიისგან თავისუფლდე, იმიტომ რომ ეიფორიის უარდნა მოყვება რა. ხო და საერთოდ რელიგიებს სხვანაირად ეს. აი იოგაში არის მაგალითად უნდა გათავისუფლდე ყველაფრისგან, გამთლიანდე. ხო, გამთლიანებაში არის უნდა იტანჯო მაგალითად. მოდი ვაფშე ხალხის აზრი არის ძალიან საინტერესო მაგაზე და YouTube-ზე არის ერთი გამოკითხვა და უყუროთ არ მინდა არ გაინტერესებს რა სიტყვიან. მას გვეტყვიან. არის გამოკითხვა? არის გამოკითხვა, მის ხმა შეიძლება რომ გავიგოთ ჩვენ. შვილიშვილების წარმატება და ჯანმრთელობა. ბედნიერება არის უშია მის ხმას ვერ გავიგეთ. შეიძლება ადამიანი იყოს ბედნიერი ძალიან ელემენტარული რაღაცებით. ბედნიერება ჩვენ გესმის? მშვიდობა მსოფლიოში. რომ ვისწავლო კარგად, შობლები რომ გავახარო და მეც კარგად ვიყო და ბედნიერი. ჩემი საყვარელი ადამიანების კარგად ყოფნა არის ჩემთვის ბედნიერება. როცა კარგად ხარ, როცა ყველაფერი წესრიგში გაქვს, ჯანმრთელი ხარ, შვილები ყავს კარგად, ეს არის ბედნიერება. ბედნიერება, ოჯახი. არის მაჩ ბედნიერება. აი, ოჯახის ჯანმრთელობა. ჩემ საყვარელ ხალხთან ერთად ყოფნა. ბედნიერება პირობითია, მაინც იყავ ბედნიერები, შეიგრძეით ეს არის ბედნიერება. ბედნიერი ვარ ეხლა. ტურისტული გავხსენი. აუწერელი რაღაცაა ჩემთვის ბედნიერება. დამოკიდებულება ერთმანეთს შორის. გაუზომელია, აი ვერ გაზომავ, რადგან აი ბავშვი მაგარი. აუწერელია, აი როგორ გითხარ არ ვიცი. ბედნიერება არის რომ ყველა კარგად იყოს მთელ დედამიწაზე. ჩემი ოჯახი, ჩემი კარიერა. ცოტა ავაჩქაროთ. რო ვარ ბედნიერები ვარ მე რა. რა გაბედნიერება? ჩემი ოჯახის კეთილდღეობა. დადებითი ემოციები ადამიანებისგან. მე ვაბედნიერებს და გაბობედებს მშვიდობა რომ იყოს ჩვენს ქვეყანაში, ეს კიდევ ჩვენს ბედნიერება. რა საკეთებ? იმისთვის რომ უფრო ბედნიერები იყავთ. სწავლობ. ძალიან კარგი. იმისთვის რომ ბედნიერი იყავთ. ვერ შეკალას ჩა. ცხოვრების რიტმი, რომელიც გამოჩნია. ბედნიერება რომ ცოცხალი ვარ უბრალოდ. ყველაფერი კარგადაა. კაი, გვეყოფა. რა იმესი აი სხვა შორის ეს ბავშვი იყო ყველაზე ახლოს სწორობასთან რა ყველაზე ესეთი ფართო პასუხი გასცა და რაღაც არა დაკონკრეტებული ანუ უფრო გახსნილი ქონდა როგორც ჩანს აუღწერელია რომ იცახდა ხო ძალიან ხო გამოუთქმელია იმიტომ რომ ეგ ძენში არის ეგ ბავშვი კлауძისენით გველაპარაკება რომ გამოუთქმელი არის ყოფიერების უგრძნია რა ქვია ღმერთი არის გამოუყოფელი და ღმერთთან არის და ხო ანუ ღმერთთან ყოფნა არის კიდე ბედნიერება ბევრი რელიგიური და ფილოსოფიური ხო იგივე რასაც ლაპარაკობდი რა სათნოების გუნდში იგივე გულისხმობა როცა გინდა ემსახურო იდეაში თავი იდეა არის ღმერთის მსახურება და რა თქმა უნდა შემდეგ ადამიანების და მცენარეების ცხოველების და ზოგადად სამყაროს მსახურება მაგრამ თავი იდეა არის ღმერთის მსახურება ხო როგორ და რანაირად კიდე ეგ ისეთი საკითხია ხო და
ჩემს შემთხვევაში კიდე ერთი ფაქტი ძალიან საინტერესო ამბავი იყო რა. აი ესეთი ბედნიერება, სრული ექსტაზური ბედნიერება. ვიგრძენი პირველად, როდესაც ნარკოტიკული საშუალებები გავსინჯი, კონკრეტულად MDMA. აი მას ხანდა ბედნიერება, მეთქი ეს თუ შესაძლებელია, რომ ესეთი ბედნიერება იყო, ამას რატომ იმალავდით? რა ხდება ბავშვობაში, რატომ არ გითხარით, რომ ესეთი ყოფნა არის შესაძლებელი? მამა შენს თხოვე, რომ ბავშვობაში MDMA მოეცა შენ. ხო რა ვიცი. ანუ MDMA რაღაც საშუალება რითიც იქნებოდა, ანუ აი გაოგნებული ვიყავ, ეს სიყვარული ვაფრქვევ ესე, უბედნიერესი ვარ, ცეკვავ თავ დავიწყებით ყველაფერი, მიყვარს რაღაც თლიანი ვარ კი არა, რაღაც აუცილებლად ხდება რა. და მე მეგონა რომ ვიპოვე რა, ეს ჩემი ბედნიერება ვიპოვე, მეთქი, всё, დრაგები, ცეკვა, რაღაც მე 4 დნიაკში მოწევ რაღაცა კეტამის დააყოლებ და всё, ეგ არის ბედნიერება რა, всё, იპოვე რა, კარგად ხარ. მარა უფრო ანუ მე მოხდა ის რომ პირიქით საერთოდ რა ბედნიერებაც იყო დეპრესიისკენ ჩაგაგდებს რა ეგრევე დაგაგდებს აზრი არა აქვს ხო და მე დავგუგლე რა და ერთი გაცნობიერება რაც მქონდა დრაგების მომენტში იყო ის რომ ბიჭო მეთქი ეს დრაგი რასაკეთებს ხო რაღაცა ორგანიზმში ქიმიას მიცვლის და რა ქიმიას მიცვლის მეთქი ესეც რომ მე ვერ შევძლო მაგ ქიმიის შეცვლა და მე დავგუგლე და აღმოაჩინე რომ არსებობენ რაღაც ჰორმონები რომელიც თუ გამოიყოფიან რომ არ ბედნიერი და ეს MDMA ამ ჰორმონების გამოყოფას უწყობს ხელს ხო და მე აღმოაჩინე რომ ამ ჰორმონების გამოყოფაში ლობიოც ეხმარება MDMA-დან გადავდი ლობიოში ხო და მე დრაგებს ქონდა ეგ უკვე ეფექტი რომ ამ რეცეპტორებს რაღაც სეროტონინების რეცეპტორებს კიბლაგვებს და ვეღარ გამოყოფ იმდენს და აღარ ხარ ისეთი ბედნიერი და მე მაგალითად ხა მანამდე თუ რაღაც ლაშქრობაზე წასვლოდა მთებში სიარული მაცოცხლებდა და მავსებდა და რაღაც ბედნიერებას მაძლევდა და მე საერთოდ აღარაფერი აღარ მიდოდა დრაგების გარდა და მივხვდი რომ ძალიან ჩიხში ვიყავი რა და მე ნელა რეაბილიტაცია გავიწყე და ანუ მივხვდი რომ რაღაც პონჩეს ბედნიერება რაღაცა ის არ არის რა ძალიან ანატომიური პროცესია რა რაღაცა რაც შიგნით ხდება რა ორგანიზმში შიგნით რომ კონკრეტული რაღაც ნივთიერება ან გამოგეყოფა ან არ გამოგეყოფა ხო და ეგ არის კიდე ძალიან საინტერესო მომენტი რომ დამოკიდებული არის უბრალოდ ნერვულ სისტემაზე ნეირონების კავშირზე ჰორმონებზე ჰორმონალურ ბალანსზე და ასე შემდეგ რა და მე ძალიან ბევრი რაღაც აღმოაჩინე. მე აღმოაჩინე რომ თურმე სეროტონინების 90% გამოიყოფა მუცლის ღრუში, კუჭნაწლავის ტრაქტში, რამე რომ ესე იგი კვებაზე არის ძალიან ბევრი რამე დამოკიდებული ხარ თუ არა ბედნიერი. მე დოპამინი და მოკლედ ძალიან ბევრი რამე რა და ჩემთვის საბოლოო ჯამში მაინც ბედნიერება იყო ეს გამთლიანება, ეს ექსტაზური ბედნიერება რა და ანუ ეს რომელიც ანუ MDMA-ს ქვეშ ქონდა? ხო, ანუ არა მე ლობიოზე არ ქონდა. ანუ მაგის მე იყო ანუ უკვე ნარკოტიკების გარეშეც მქონდა ეგ გამოცდილება. ხო, აი ეგ მოხდა ხარ და ხარ უზომოდ ბედნიერი. აი უბრალოდ ხარ, აი ამ წამში ხარ ბედნიერი და გრძნობ შენ სიცოცხლის ყველა დინებას. და მაგას როგორ მიიღწევ მაშინ? მან რაღაცები, რაღაც პოები, პრაქტიკები ვაკეთე, კვებას ვიცავდი, ცოტა იოგა ვივარჯიშე, ცოტას მედიტირებდი, რაღაც. ანუ იდეაში რაც მანამდე დრაგებზე რაც გამომუშავდებოდა ჰორმონები, რაც გაძლევდა ბედნიერებას, ანუ იგივეს მიიღწე, სწორი რაღაც, ნუ სწორი ასე ჭალებში უფრო ჯამფთელი ასე ჯამფთელი ხო, რომელსაც უკვე ეფექტები არა აქვს ისეთი, ანუ სეროტონინის სინდრომს არ იწვევს. და ისეთი ხარისხი მოგცა, ანუ როგორც დრაგის ქვეშ თუ უფრო მეტი უფრო ნაკლები. ის უფრო ეიფორიული იყო, უფრო ექსტაზური იყო, მაგრამ ეს უფრო სასიამოვნოა, უფრო ბუნებრივი, უფრო ეკოლოგიურია და ეს ეკოლოგიურობა სხვანაირი ხარისხია უფრო რა. მაგრამ ეხლა რო არ გავიქცეთ ისო ბედნიერება რა არის, მაგაზე გადმოbrუნდეთ ხო და მანდ მივხვდი მე კიდე ეგეთ რაღაცას რომ ეს ტოტალური რო იყო, თლიანი რო იყო რა. ანუ შინაგანად უნდა იყო მთლიანი. მაგაში რას გულისხმობ მე უფრო ის ახსენე მთლიანობაში რას გულისხმობ? ძალიან მარტივად აქ ანატომიურად რომ მივუდგეთ საკითხს რა, პროსტა ის გადავხედა რაღაც თვით შემეცნება, საიდან უნდა დაიწყო ანატომიიდან. აი მე ანა სხეული გაქვს, იცი რომ გაქვს და იქ რაღაც ფიქრები და აი გოი აღარ აი აღარ გინდა. აღარ უნდა საჭირო. ნერვული სისტემა. დავიკითხოთ რას ნიშნავს ნერვული სისტემა. ხო, ნუ მოკლედ რა, ეხლა ზუსტად იმას ვიპოვე თუ არა არ ვიცი, მაგრამ ნერვული სისტემა წერია, ნერვული სისტემა უზრუნველყოფს სხეულის მთლიანობას. პირველი ვებსაც წერი.
ესე იგი მთლიანი რო გამთლიანდა ნერვული სისტემა უნდა ქონდეს წყობაში. ნუ ახლა დღევანდელი ცხოვრების წესით ძალიან რთულია რომ ნერვული სისტემა ქონდეს წყობაში და მაშინ მოდი მაგაზე გადავიდეთ რომ რა გუშლის მაშინ ხელს ბედნიერებაში, იმიტომ რომ თუ მთლიანობა და გამართული ნერვული სისტემა არის ბედნიერების საფუძველი, ხო, მაშინ რაღაცები გუშლის ხელს მაგაში. ხო, იმაში რომ გაყოფილები ვართ რა. ანუ უყურე, ხო ამბობენ რომ გულს სხვა რაღაცა უნდა, გონებას სხვა რაღაცა უნდა. აი მაგალითად გულს უნდა რომ ჩავაბარო თეატრალურში და ვიყო მუსიკოსი, მაგრამ გონებას უნდა რომ ვიყო იურისტი, რომ ფული ვიშოვო. და ეს გაყოფა არის რა. შინაგანი გაორება და შინაგანი კონფლიქტი არის სულ. და მაგას რა იწევს? ამას ჩემი აზრით, ჩემი და ანატომიის აზრით, არანაირი რაღაც გულის სურვილი არ არსებობს. როგორ შეიძლება გულს რაღაცა უნდა ოდეს ორგანო არის, რომელიც რაღაცას ფეთქავს და სისხლს აკაჩავებს. გულში გულისხმობა რაღაცა შინაგანი ემოციური მდგომარეობა რა. ხო და ანუ იგივე არის ტვინის ამბავია რა, კაც რა ნერვული სისტემა არის უბრალოდ გაყოფილი. ტვინში არის რაღაც სამი ძირითადი ნაწილი. ნეოკორტექსი, ახალი ტვინი, ლიმბური სისტემა, ემოციური სასწავი არის მანდ და რეპტილოიდური ტვინს ეძახიან, რომელიც არის ძირითადი ინსტინქტები თავმოყრილი. შესაბამისად, მე თუ ფიქრობ, რომ რაღაც ფული როგორ ვიშოვო, ესე იგი ფიქრობ რეპტილოიდური ტვინით, ინსტინქტური ტვინით, თვითგადარჩენაზე ვფიქრობ. მაგრამ მე თუ მინდა რაღაც მუსიკოსი ვიყო და რაღაცა ემოციები მივიღო, ესე იგი ეს არის ლიმბური სისტემის მოთხოვნილება. თუ ფიქრობ რაციონალურად, რომ მე ეს რო ვიყო უფრო კაი იქნება მომავალში და რაღაცებს გეგმა, ეს უკვე ნეოკორტექსის ამბავია რა. ხო და ეს სამი ტვინი არის, რომელსაც ერთმანეთში სულ აქ შეხლა შემოხლა. და რაღაცა უნივერსალური არის საჭირო, რომ ეს სამივე შერიგდეს რა. რა ბალანსებს მაგ სამივე ტვინს? ბიჭო, სიყვარულიო იძახიან. ვინ იძახის? რავი, ბევრი. ძალიან ბევრი იძახი. ანუ შინაგანი გამთლიანება. ხო, იუნგზე შეიძლება ერთი-ორი სიტყვა ვთქვა, რომ ეს შინაგანი გამთლიანება ხდება და მე აღწევ თავისუფლებას რა. და ეს თავისუფლება არის ბედნიერება. შინაგანი გამთლიანება შეიძლება ამ სამ ტვინის გამთლიანებას გულისხმობს. ანატომიურ დონეზე ხო. აი, მაგ ნერვული სისტემის ჰარმონიაში ყოფნას რა. იმიტომ რომ ახლა როგორ არის შეიძლება ძალიან ბევრს ლაპარაკობ, არ გაცით ლაპარაკს, მაგრამ მაპატი. კონიერ საინტერესო რამეს ხალხო, თუ არ ვამბობ გამოჩერდ. ანუ ნერვულ სისტემაში არის ორი სასწავი რა, სიმპათიკური და პარასიმპათიკური. ანუ ერთი არის, რომელიც არის პასუხისმგებელი, იბრძოლე ან გაიქეცი, რომ გადარჩე რა, რაღაც ექსტრემალურ სიტუაციაში. და მეორე არის მშვიდი, რომელიც უზრუნველყოფს ორგანიზმის მშვიდად ფუნქციონირებას. და ეს მშვიდი, რომელიც არის, ეგ უნდა იყოს სულ. ამ სულ მაგაზე უნდა ვიმუშაოთ რა და ეგ გამოყოფს დოპამინს და სეროტონინს და რაღაც იმ ჰორმონებს, რაც გვაძლევს ბედნიერებას. მაგრამ ის ნერვული სისტემა, რომელიც არის გადარჩენაზე პასუხისმგებელი, ის გამოყოფს კორტიზოლს და ადრენალინის სტრესის ჰორმონებს, ეგრეთ წოდებულს, ხო? და როცა ხარ სტრესში, მუშაობს ის ნერვული სისტემა. და ჩვენ ძირითადად სულ სტრესში ვართ, სულ კორტიზოლზე ვმუშაობთ რა, სულ სტრესის ჰორმონზე ვმუშაობთ. და ვერ ვიქნებით ეგრე კარგი. მაშინ მოდი იქეთ წავიდეთ რა გამოყოფს მაგ სტრეს ჰორმონს ან რატო მუშაობთ სტრეს ჰორმონზე. ანუ მაგაში რაღაც საზოგადოებას აი უცბად დავინახე, აი ეს ურბანული ქაოსი და ცივილიზაცია და რაღაცა ციბრუტი და რაღაც ბზრიალი გონებაში რა. ზარგცალია სიმშვიდისთვის. აი მან სიმშვიდე როგორ უნდა იყოს არ ვიცი. სისტემაში შესაძლებელი. ხო. ხო, რაღაცა საშუალებები უნდა იყოს, რომ აი ამ სისტემაშიც და ესეთ დაძაბულ გარემოში არ იმუშაო მაინც კორტიზოლზე და შეძლო იყო ბედნიერი. კი, არის. ჯერ ბედნიერზე ვლაპარაკობთ, ანუ თვითონ აი მაგალითად თითოეული ადამიანები თუ არ არიან ბედნიერები, უმრავლესობა ხო არ არის ბედნიერი სავარაუდოდ, ან ყოველთვის არ არის ბედნიერი. რამდენად არის მნიშვნელოვანი, რომ ბედნიერი უნდა იყოს ჯერ სახელმწიფო რომ უშვის ცხოვრობ. ხო, ეგეც საინტერესო კითხვა არის რა. ალბათ ერთად უნდა იყვნენ რა. ბედნიერი სახელმწიფო ქმნის ბედნიერ ადამიანს, თუ ბედნიერი ადამიანები ქმნიან ბედნიერ სახელმწიფოს. მე მგონი ადამიანები ქმნიან ბედნიერ სახელმწიფოს. რაღაცა კი ჩვენ შევქმნით. ურთიერთ ამბავი არის. სახელმწიფო მაინც მგონია, რომ არის ხალხის კოლექტიური ცნობიერება რა და კოლექტიურ მდგომარეობას გამოხატავს. ანუ ესე იგი ჩვენ ვიწვევთ იმას, რაც ახლა ხდება მაშინ ეგრე გამოდის. კი, ჩვენ ვიწვევთ.
Яснია. ხო და კიდე აი ჩვენ გვინდა რომ ესეთი მდგომარეობა იყოს? გვინდა სტრესი რომ რა ვიცი. ხო, ჩვენი მოთხოვნა ბედნიერებას არ ვირჩევთ რა. აი რომელი მომენტია ის სადაც უნდა ავირჩიოთ აბა? ძალიან საინტერესო რაღაცას მიადექი ახლა შენ რა. რომელი მომენტი არის და აი ჩემ მაგალითზე მოგიყვები რა. მანქანაში გამიფრჩდა მაგნიტოფონი, მუსიკას ვეღარ უსმენ რა, რაღაც ჩეპე არის რა და არა და მანქანით რო დავდივარ, მუსიკა არის ის რაც ბედნიერს მხდის, თორე მანქანით სიარული ქალაქში ძალიან სტრესია. რაღაც გისიგნალებს ხმაურია და აი ნუ იქ სულ რო განსხილოსნებული კაცი იყო, მაინც დავარდები რა, შანსი არის რა, ისეთი სტრესი არის და ხმაური და სუნი, აი რაღაც საშინელება რა და მუსიკა იყო ის ყოველთვის რაც რაღაც ბუსტავდა რა და ბედნიერს მხდიდა და მანქანით გადაადგილება ჩემთვის იყო მეტნაკლებად кайფი და იმ სტრესს მაცილებდა. გამიფუჭდა მაგნიტოფონი 3 თვე თუ 4 თვე არ ვაკეთებ. რატო? არ ვიცი. მეზარება, კაი, მერე გავაკეთებ. კაი, ხვალ გავაკეთებ. თითქოს მაგის დრო არა მაქვს, თითქოს სხვა რაღაცა უფრო მნიშვნელოვანია, თითქოს რაღაცა და ბიჭო არ არის ეგრე რა. ანუ ხო, ამასობაში უბედური ვარ და ხვდები რომ მანქანით რომ დავდივარ, დაგრუზული ვარ. სამსახურიდან რომ მოვდივარ, დაგრუზული ვარ. სამსახურში რომ მივდივარ, დაგრუზული ვარ. აი სადღაც შუაში ვასწრებ დაგრუზულს რა. ხო და ანუ რაღაც პონჩი ეგეთი უნდა გაუსწორო შენ თავს და ეს დაგრუზვები სადაც არის ცოტა შეიმსუბუქო რა. ანუ მანდ ვამბობ რომ ანუ მე არ ვირჩევ ბედნიერებას რომ ვიყიდო მაგნიტოფონი და დავაყენო და გვიკაიფო. აი მანდ არ ვირჩევ. მეზარება. აი ტვენი არის ზარმაცი კაცი. ხო, საინტერესოა. ტვენი არის ძალიან ზარმაცი მართალი ხარ და მას ურჩევნია ყოველდღე გაიმეოროს ერთი და იგივე ვიდრე რაღაც ახალი. და ახალი ნეირონები შექმნას. ო, ენერგიას ზოგავს, ანუ ტვენის ფუნქცია არის რომ ენერგია დაზოგოს და გადაგარჩინოს მატერიალურ სამყაროში. ინსტინქტურად არის ეგ ტვენის ენერგიის დაზოგვის ფუნქცია. და აქედან გამომდინარე ბედნიერებასაც გაცილებს რაღაც ეგრე გამოდის. ეგრე გამოდის კი. ხო და ამიტომ არის რომ რაღაცა ამდა ირჩიო რა ბედნიერი იცი რაღაცა რომ გაგისწორდება ხო უნდა და გააკეთო რაღაცა რაც გაგისწორდება რა შენ თავს უნდა გავისწორო ხო რა აი გონებენ ამიტომ უნდა იყოს თუთვინოებიო და რაღაც არის ხო ეგეთი გამოთქმა რომ რაც ნაკლები იცი უფრო ბედნიერი ხარ ხო მაგრამ იცი რა შეარის საქმე მაგაზე ვფიქრობდი რომ აი ადამიანები ვინც იცის ნაკლები ის რაღაც მხრივ უფრო ბედნიერი მაგრამ სამაგიეროდ ის ხო დეგრადირებს უფრო რა მგონია ან ვიცის ნაკლებში რას გულისხმობ აი მაგალითად რა ვიცი არის ის რა ხდება სახელმწიფოში მაგალითად ქვეყანაში ხო ძალიან ბედნიერი იმიტომ რომ ყოველდღურად თუ უყურებ ძალიან გრუზავს ეგ არა მგონია რომ ეგ უბედური იყოს მე მგონი არის არა უბედური არა იცი რას ვამბობ თვითონ განვითარება რა არის განვითარება არის ცოდნა ხო როცა ცოდნას იღებ და გონებას ანვითარებ შემეცნებას ხო გამოცდილება კი ბატონო და ეს ნაკლები იცი ვეღარ ვითარდები შესაბამისად კი ხარ ბედნიერი მაგრამ ვერ გეთანხმები როგორ არ ვითარდები? ან მოქმედება არის განვითარება. აი ხარ ძალიან ბევრი იცის ფიქრობს, მაგრამ არ მოქმედებს რა. და ვისაც ეს გონება გათიშული აქვს, რაციონალური გონება, რომელიც რაღაც ფიქრებს გიგდებს, რომ აბა იმას თუ იზამ, მე ისე იქნება, მე ისე იქნება და ეს ფიქრი გაჩერებს. ბედნიერებაში ხელს გიშლის ვაფშე ბევრი ფიქრი რა. მოქმედება არის რა, მოკლედ უნდა იმოქმედება. ფიქრი და ცოდნას ხო ცხოვრებაც ამ შემთხვევაში ცოდნაზე ვსაუბრობთ, რაც ნაკლები იცი და რაც ნაკლებს ფიქრობ. იმიტომ რომ ფიქრი შეგვიძლია სულ ფიქრო, მაგრამ ნაკლები იცოდა და იმ ერთზე ფიქრობ. ხო, ნუ ცოდნა თუ ბედნიერებაში ხელს გიშლის, ეგ ცოდნა მე მგონი არ არის საჭირო. გაჩენ შეიძლება ვერ ერევი რაღაც ინფორმაციას. ხო, მაშინ არ გჭირდება. რა გჭირდება? თუ არ ხარ ბედნიერი, ანუ უნივერსალური სხვა არის, რომ ანუ რაღაც ბედნიერი, მაშინ მოდი ახლა კიდევ ვიტყვი ბედნიერება რა არის ჩემი აზრით რა. ბედნიერება არის აი საბოლოო ჯამში შორიდან შევხედოთ, როდესაც ჩემ ფუნქციას ასრულებ. შენი ფუნქცია რა არის? აი სამყაროში, ანუ ეგ უკვე ინდივიდუალური ამბავია, ჩემი ფუნქცია შეიძლება იყოს პურის ცხობა, შეიძლება იყოს ტაქსისტობა, შეიძლება იყოს რაღაცა, მაგრამ რო გრძნობ, რომ რაღაც ჩემი ფუნქციას ასრულებს ამ დიდ სამყაროში. შენ დანიშნულებას ასრულებ რა. და რო ხო იტყვენ ხოლმე ანუ ისე რაღაცას რო იმსახურები, ანუ ხო, ანუ რაღაც კონექშენი რო გვაქვს რა. სამყაროსთან რა. კაი, მოდი მე შენც რეზოლვერკავთ, კაი, ეს ყველაფერი ავხსენით, მაგრამ ცოტა პრაქტიკულად ვილაპარაკოთ, იმიტომ რომ აი ძალიან ხშირად არის რომ
როგორ უნდა ვიყო ბედნიერი, აგერ რამდენი უბედურება ხდება, რაღაცა იქ გაჭირვებული ოჯახები არსებობენ, ქვეყანაში რა ხდება და მე როგორ ვიყო ბედნიერი. აი ძალიან ხშირად მესმის ასეთი კითხვები. როცა ადამიანს მოუწოდებ, რომ რა ვიცი, დაივიწყე და უბრალოდ იყავი ბედნიერი. აი როგორ? აი ახლა ვიღაცას რო შეა გვერდზე, მე როგორ ვიყო ბედნიერი? ალბათ უნდა გააცნობიერო ის, რომ შენი უბედურებით ვერავის ვერ ეხმარები. და ანუ ბედნიერი ჯობია რომ გადაწყვიტო იყო ბედნიერი რა. ანუ გადაწყვეტილება არის, მინდა ვიყო თუ არ მინდა ვიყო ბედნიერი. ეცე მე უფრო რა კუთხვით სამ კითხოს, რომ შესაძლებელია რომ თან უთანაგრძნო სხვებს, გაიზარო მათი ტკივილი, მაგრამ თან იყო ბედნიერი. მგონი კი. მე მგონი რომ კი. მე თანაგრძნობის განცდა თავისთავად ძალიან ბედნიერი განცდა არის. კი, თანაგრძნობა ძალიან ისეთი მაღალვიბრაციული განცდა არის და როცა თანაგრძნობას განიცდი, მაგ დროს ხარ ბედნიერი რა. ცოტა გრძნობს სიყვარულს. და აი იგივე მაგალითად ძალიან კაი მაგალითი იქნება ქრისტე. აი და მე რომელს უზომო სიყვარულს აფრქვევ და ძალიან დიდი თანაგრძნობა ქონდა. მაგრამ იყო გასხევსებული ხო? ხო. ეხლა შეიძლება თქვა რომ ქრისტე უბედური იყო, არის. ხო, ქრისტე, ნუ გააჩნია ხა ალბათ არ ვიცი, შეიძლება მართლმადიდებლურმა ცოდნიდან გამომდინარე შეიძლება ეგრე ვთქვათ, იმიტომ რომ ჯვარს ეცოდა, რაღაც საწოდავია და რაღაც, მაგრამ ჩემი აზრით ძალიან დიდი ბედნიერება არის, მაგ ხელა თავგანწირო. ეგრე არ ვიცი რაღაც. მაგრამ ნუ ეს ისეთი მაგალითია ცოტა შორს არის ადამიანებისგან, მოდი ადამიანის სხეულებში სანამ გამოსხივოსდებით, მანამდე რა შეიძლება გავაკეთოთ, რომ აი გვერდზე რომ ვიღაცას უჭირს, ჩვენ შევძლოთ რაღაცნაირად ეს გავუმიჯნოთ თუ უთანაგრძნოთ, მაგრამ თან გვიყვარდეს თუ აი რა უნდა ვქნათ მაგ შემთხვევაში. ალბათ უნდა გავაცნობიეროთ ის, რომ ჩვენი ბედნიერება არის ჩვენ ხელში, ჩვენ საერთოდ ვაივეშით და მოთქმით ვერაფერს ვერ დავეხმარებით ხო რეალურად. ვაიმე ეს უბედურია, ეხა მე როგორ ვიყო ბედნიერი, ამითი აი რამე პრაგმატულად რო შეხედო, რამე სარგებელია აქ ამას. ანუ შენ თუ რეალურად თანაგრძნობა გაქვს, მაშინ უნდა ხვდებოდე რომ ამ მოთქმით ვერაფერს ვერ დაეხმარები და პირიქით ამ თანაგრძნობამ უნდა მოგცეს ძალა, რომ იმოქმედო, რომ რეალურად რაღაც დაეხმარო, ხო? ანუ ესე იგი ემოცია თანაგრძნობის უნდა გადაზარდო ქმედებაში, ხო, რა თქმა უნდა და ეს სიხარულში გადაზარდო რა. და მე იმოქმედო რა და მე გახდები ბედნიერი, მე უკვე ხვდები რომ პირველ რიგში შენ უნდა იყო ბედნიერი. ხო, მართალია რომ სხვა გახადა ბედნიერი. ხო, რომ შენ გარშემო შექმნა რაღაც ბედნიერი ენერგეტიკა, ბედნიერი აურა, ბედნიერი გარემო. კი. როგორც ჯანსაღი უჯრედის პრინციპი, ძალიან ხშირად მეწინააღმდეგებიან ხოლმე მაგას რომ ვამბობ, მაგრამ ორგანიზმი როგორ მუშაობს, ანუ როდესაც რაღაცა ჩეპი არის ორგანიზმში, თითოეული ჯანსაღი უჯრედი ცდილობს, რომ თავი გადაირჩინოს. იმიტომ რომ რაც უფრო მეტი ჯანსაღი უჯრედი იქნება, მით უფრო დიდი შანსია, რომ ორგანიზმი როგორც ასეთი იმუშაოს ჯანსაღად. ანუ იქ რაღაც ანთებულ კერაში ჯანსაღი უჯრედი არ მიისწრაფის, ასე ვთქვათ. უნდა გადაერჩინოს თავი, რომ შეძლოს, რომ თვითონ სისტემა ისევ გამართოს და იყოს ჯანმრთელი ნაწილი, ასე ვთქვათ. აი ეგ არის ხო, ანუ ეგ არის მე მგონი ერთი ამოსავალი წერტილი ხარ, რასაც შეგვიძლია დავიყვანოთ ზოგადად ადამიანები და მაგით ვიხელმძღვანელოთ ამ ცხოვრებაში რა. და ეგ მდგომარეობა რომ ის გარშემო ყველა უბედურია და მე როგორ ვიყო ბედნიერი, ცოტა ჯანსაღია. პასუხი არა, ანუ მიფიქრია მაგაზე და ვიცი კი არა, ანუ ჩემი გამოცდილებით რა, ანუ პირველ რიგში უნდა ალაგდეს ის წნეხები, რომელიც შენ ბედნიერებას უშლის ხელს. ანუ აი მაგალითად თუ ადამიანი ცხოვრობს, ნუ პირობითად ხო ოჯახებში ვცხოვრობთ, ანუ ოჯახში, მაგრამ აქვს რაღაც გაუგებრობა ოჯახის წევრებთან, ხო? ანუ გადაჭრას ოჯახი, მაგრამ ჯობია რომ გაეცალოს, ხო, თუ ეს მას თრგუნავს, რაღაცა პერიოდი მაინც უნდა გაეცალოს და ნუ მე რაღაც დრო რო გავა, კიდე შეიძლება ამაზე მუშაობა, ხო? ანუ მაგალითად თრგუნავს პირობითად 24 საათი პოლიტიკის მოსმენა, ხო, ტელევიზორში, რადიოს მოსმენა. გათიშე, ძალიან მარტივია.
გთრგუნავს ტოქსიკური ადამიანები, ნეგატიური ადამიანები, მოერიდე. გთრგუნა, აი მე მაგალითად ეხა რამიშლის ხელს ბედნიერებაში ხმაური უბნიდან გამომდინარე საზღვარგარეთ. ანუ და ფიქრობ როგორ მოხდა ისეთ გარემოში, სადაც არ იქნება ხმაური. ანუ ნელ-ნელა უნდა გაფილტროს ადამიანმა ის, რაც მას უშლის ხელს და თრგუნავს. შეიძლება ზოგისთვის სამსახურიც იყოს, ჩემთვის იყო ერთ პერიოდი სამსახური. შეიძლება იყოს აი იმდენად ელემენტარული რაღაცა, რომ საერთოდ ვერ ხვდებოდა. აი რაღაც უბრალოდ ოთახში დევს და ეს გაწუხებს და ვერ ხვდები. აი მაცივარი რო გაითიშება ღამე და ბედნიერი რო ხარ. ჯერ რაღაცა ხმაურს გამოსცემს და რო გაითიშება, მერე რო ხვდები, რო გაწუხებდა, ხო. და ადამიანს აქვს ესეთი უნარი, რომ აი რაღაცა რომ აი მაგალითად როგორც თქო, რაღაცამ შეგაწუხავ თქვა, რაღაცა გტკივა. ну ჯერ აბობოქრებული ხარ აი ექიმთან და წავიდე რაღაც მე ცოტა გადაგიული ეს ოდნავ გაწუხებს ისე აღარ და უკვე ფიქრობ რომ ის არა მოდი არ მინდა წასვლა და ეგუები ამ წუხილს რაღაცას რა და მე ეს ნელა უფრო მძაფრდება და მე ისეთი დიდი რაღაცა წუხილი შეიძლება მივიღოთ რომ არაფრისგან საერთოდ და მე შეგუებულები ვართ ამას რა ხო აი გარი ჩემი აზრით ერთ-ერთი დიდი პრობლემა რომ ეგუები ცუდად ყოფნას რა ადაპტაციის განიცდი. ცუდად თუ რაღაც პონჩი ადამიანის ძალიან კარგი უნარია ეგ რომ ადაპტაცია შეუძლია ყველაფერთან საერთოდ რა. აი ჯოჯოხეთშიც მიეჩვევი რა ადამიანი, მაგრამ რაღაც ვარიანტში ალბათ უნდა აირჩიო რომ იყო ბედნიერი რა. ეხლა აი გადაწყვიტო რომ იყო ბედნიერი. აი მაგალითად ის ჩემ მაგალითზე მოგიყვები რა. ძალიან დიდი ხანი მქონდა ეგეთი ჩვევა რომ დილით რო ვიღვიძებდი რაღაც დილით მეღვიძება, რაღაც მოფსმის ძლიერი სურვილი მაღვიძებს და მეზარება თვალში რო გავიდე. და ოკეი, მოდი დავსმუზავ რა. ან დავსმუზავ და მე ხო და მე და რა მე ვისატყუებ ხა რა. ადექი და გადი რა, ნუ რატო ეგუები იმ ცუდად ყოფნას გაუსწორე რა შენ თავს რა. აი მანდ ისევ ტვინის თემა შემოდის, ნახე, ჩვენივე გონება გვაიძულებს რომ იგივე გავიმეოროთ და რაღაც ახალი ქმედება არ ჩაიდინო, რაც ეხლა ცოტა ხნის წინ ფიქრობდი მე ეგეთ რაღაცას და ეგეთ დასკვნამდე მივედი რა. ანუ რატო არ ვუსწორებთ ჩვენ თავს? რატო არ ვუჯიგერებთ? აი რატო არ ვუკეთებთ იმას, რაც გვიყვარს რა, რაც გვინდა? ის რომ კომპლექსები გვაქვს, შიშები გვაქვს, ვიღაცეების ხათრი გვაქვს, რაღაცეები გვაქვს, კაი, გასაგებია, მაგრამ საბოლოო ჯამში იქამდე მივედი რომ არ გვევასება საკუთარი თავებია. ძალიან საქმესაც ხო ალბათ არ გვყვარს რა ხან არ თითქოს არ ვიმსახურებთ ბედნიერებას თუ აი რაღაცა ეგეთი ამბავი. ანუ რაღაცა მხრივ იმისთვის რომ ადამიანი ესე იგი ბედნიერების მდგომარეობამდე მივიდეს, პატარ-პატარა რაღაც წუხილები და მოიშოროს ჯერ მაგისთვის. ესე ჩაიხსნოს რაც გაწუხებს რა, მოჩენ რომ კაი არის. მაგის გარეშე ყოფნა. და მე ნელ-ნელა უკვე შეგიძლიათ დანერგო ჯანსაღი რაღაცეები. მაგალითად, ნუ აი მედიტაცია ძალიან კარგია. ხო, მედიტაციაზე იყო კითხვა. ამთლიანებს აი ნერვულ სისტემაზე რასაც ვლაპარაკობ, ზუსტად მაგას აკეთებს რა. ნერვული სისტემა მოყავს თანხვედრაში, თანხმობაში მოყავს. იმიტომ რომ ეს ტვინი რო ბობოქრობს და კორტიზოლზე რომ მუშაობს, მედიტაციის დროს ეს ხშირები ჩუმდება და რაღაც ერთ თანხმობას აღწევს ნერვული სისტემა რა. და მე ნელ-ნელა ცხოვრებაშიც ესე დგება უკვე რომ მედიტაციას აღარ აკეთებ, მაგრამ ცხოვრებაშიც ცოტა მედიტაციურ მდგომარეობაში ხარ. და ისე აღარ მოქმედებს სტრესი შენ გარშემო რაც ხდება რა. და ყვებაც და ნუ ვარჯიში არის კიდე. საჭირო კაცი. ძალიან საინტერესო ინფორმაცია წავიკითხე დღეს, რომ ჩვენი ნეირონების უმრავლესობა არის მოქცეული ტვინის ისეთ ნაწილში, რომელიც არის პასუხისმგებელი ჩვენს მოტორიკაზე. ანუ პირდაპირ არის დაკავშირებული ფიზიკური აქტივობა ბედნიერების ჰორმონების გამოყოფასთან. კი ბატონო. მაგრამ ჩვენ როგორ ვართ ახლა ხო დავბლაგდით, აღარ მოძრაობთ რა, ის საჭმლისთვის აღარ გვჭირდება რომ გადავაადგილდეთ რა. აი დარეკავს სადღაც და მოგიტანენ რა კურიერები არიან, ბევრი დადიან დარეკავ მოგიტანენ და ნუ ადრე ხა ჩვენი ინსტინქტები არ არის მაგაზე რა მორგებული. ინსტინქტურად ჩვენ მოძრავი ტიპები ვართ ხო რომ საჭმლისთვის უნდა გვემოძრავო, უნდა მოგვეპოვებინა სუდუჯანიაში ვიყავით რა და ანუ შინაგანად ეს გვაქვს რა და ამიტომ ეხლა კიდე გაგვიხსნის ხო რაღაცა ის გახდება. ფიზიკურად რომ უნდა ვიმოძრავოთ რა. მოდი მედიტაციაზე კიდე ჩავხმავდეთ, ეგეთი კითხვა იყო, რა როლს თამაშობს ჩემ პირად გვერდზე, ამ კითხვა. რა როლს თამაშობს მედიტაცია
ალბათ ზოგადად ბედნიერების კონცეფციაში და ზოგადად ცხოვრებაში. ანუ ესეთი რაღაცაა, რომ ანუ მედიტაციის დროს ხდება სტრესების გამოთავისუფლება და წეგან ვლაპარაკობთ ზუსტად იმაზე, რომ იმისთვის რომ რაღაც ბედნიერების გზაზე დადგე, პატარა სტრესები და რაღაც უხილები, რასაც ვეჩვევთ, უნდა მოვიშოროთ. და ზუსტად ამას ემსახურება მედიტაცია. ანუ აი რაც იპრესება ჩვენში, იპრესება წლების განმავლობაში. ყოველი მედიტაციის დროს აი ესე ფენა ეს სტრესები ამოდის და კიდე ერთ ძალიან საინტერესო რაღაცაა, რომ როცა ვიპრესებით და რაღაცა პრობლემებში ვექცევით, ხო? ხშირად ამ პრობლემიდან ისეთი რაღაცა აზრო ფორმა შეიძლება გამოვიტანოთ ჩვენთვის, რომელიც არის დესტრუქციული. და ზუსტად მედიტაცია ამას შვება, რომ ამოაქვს ეს დამახინჯებული კოდები, რაც არ გვჭირდება. აი მაგალითად, არ ვიცი, რაღაც სიტუაცია ავიღოთ, რომ მაგალითად მოუკლეს ვიღაც დედა, ხო? ვიღაცას ადამიანს და ну მაგალითად არ ვიცი, თქვათ რამე ვინმე კონკრეტულმა ადამიანმა და ну ამას აქვს ესეთი თავდაჯერებულობა თუ აზრო ფორმა, რომ აი მაგალითად იყო ნახალუკელი ეს ვიღაცა რა და აი ნახალუკელები არიან მკვლელები. თქვათ რა, ხო შეიძლება ესეთი აზრო ფორმა გაუჩნდეს აქედან გამომდინარე და მთელი ცხოვრება ეს აი რაღაცა ერიდებოდეს ამ ნახალუკას და არ მოწონდეს და იბრძოდეს და ასე შემდეგ რა. და მედიტაციის დროს სწორედ ეს ხდება, რომ ის აზრო ფორმები, რომელიც ამ ეტაპზე ადამიანს აღარ ჭირდება და აბსოლუტურად არასწორია, ხო? და ხელს გიშლის განვითარებაში. ეს აზრო ფორმები ამოდის და გიოლებს ცხოვრებას და რაღაც ახალი შემოაქვს, დადებითი შემოაქვს რა ცხოვრებაში. ამიტომაც ძალიან დიდი როლი აქვს კი ბედნიერებაში, მე მგონი მედიტაციის. ხო, კი, მაგრამ განსაკუთრებით დღეს, როცა სტრესის ფონი არის ძალიან მაღალი ისედაც. მე გითხავენ როგორ ვიმედიტიროთ, რამე რომ ამაზე ერთი ცალკე გადაცემა გავაკეთოთ ზოგადად მედიტაციაზე და რა შვება და როგორ შვება. ხო, მაგაზე გავაკეთოთ ცალკე, ხა იქ ძალიან ისეთი თემა არის. მოგიტყვი რამის თქმა მინდა რომ გადაცემაზე რო ფიქრობდით, მანამდე აი უამრავი რაღაც აზრმა გამიელვა გონებაში რა და ერთი კიდე ძალიან მნიშვნელოვანი, რაც მე დამეხმარა, ასე ვთქვათ, ბედნიერებისკენ რომ ნაბიჯი გადამედგა და რაღაც გაჭედილი რო ვიყავი, იყო ის რომ აი ფიქრი overthinking რასაც ეძახიან, რომ აი გამუდმებული შინაგანი დიალოგი რა გონებაში, რომ ის ვქნა მე იქ მე ისი გიჟე რა, რომელიც ხელს გიშლის, რომ იმოქმედო ხელს გიშლის იყო ბედნიერი უბრალოდ რა. და აი მაგის გადალახვაში დამეხმარა იესმენობა. მიმღებლობა უბრალოდ. აი იესმენი რო არის ჯიმ ქერის ფილმი, ძალიან კაი ფილმი არის, უბრალოდ რასაც გაწვდის სამყარო დათანხმდი. გაწვდის დათანხმდი რა. და აი ძალიან კაი პრაქტიკა იყო, მაგას ვაპრაქტიკებდი, უბრალოდ გავედი, მეთქი რა ვქნა, აზრზე არა ვარ, რა უნდა ვქნა, всё მოვდივარ და რასაც მაწვდით, ყველაფერს ვამბობ კი ის. მე რა ისე მოვიდა, რომ რაღაცა დინამიური მედიტაცია შემხვდა Facebook-ზე, კი, წავედი და რაღაცა მომხოდა. მე რაღაც ხეების დარგვის ვარიანტი იყო, კი, რაღაც გამისწორდა ხეების დარგვა. მე რაღაც ფსიქოლოგიური თამაში იყო, რაღაცა იქაც მივედი და რაღაც ამ ბევრმა რაღაცა მაინც რაღაც შინაგანი გამთლიანება მომცა და ეს შემიკრა რა და ამიტომ ეს მიმღებლობა არის ბედნიერებისთვის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი, მე მგონი რა. იმიტომ რომ თუ ვამბობთ, რომ ბედნიერება არის მთლიანობის განცდა. მთლიანობის განცდა ეს მარტო ანატომიური არ არის, ხო? მთლიანობის განცდა უნდა კონდეს გარე სამყაროსთანაც, რა, შიგნითაც და გარეთაც. მარტო შიგნით ვერ იქნები მთლიანი, ხო? თუ შენ რაღაც ნახალოკელები არ გივასება და რაღაც ეგეთი ას ფორმები გაქვს, ვერ იქნები, ხო? ეგეთი ბედნიერი. ხო და ამიტომ მიმღებლობა არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ მიიღო აბსოლუტურად ყველაფერი იმის განსჯის გარეშე. მიმღებლობაში რა გვიშლის ხალხს? მიმღებლობაში გვიშლის ხელს არასწორი აზრფორმები ისო. მიმღებლობაში გვიშლის ხელს ილუზია, რომ თითქოს ვართ გამოყოფილები და თითქოს ვართ სხვანაირები რა. ხო, აი ეგ ძალიან საინტერესო თემას მიანდა, ძალიან საინტერესო რა იცი, რომ გამოდიოდა რომ ადამიანების კონსულტაციის სფეროში მუშაობ, ხო? ჩემთვის უკვე რაღაცა სტატისტიკური მონაცემებიც მაქვს, ანუ ასე ვთქვათ, ადამიანებთან დაკავშირებით და ძალიან საინტერესო ის არის, რომ ადამიანი რომ მოდის პრობლემით, კონკრეტული პრობლემით, ხო? და მას გონია რომ მარტო თვითონ აქვს ეს პრობლემა და რეალურად აი იცი რომ სახელებითაც მავიწყდება ეს ხალხი იმდენად ერთ-ერთში ჯდება ხოლმე პრობლემები და ეს დამანახა რომ რეალურად ყველა ერთად გავდივართ ანუ ყველას ერთად პრობლემები გვაქვს სხვა დროის მონაკვეთში რა ანუ არ ვართ გაყოფილები აი მაგალითად იგივე ავტობუსში რო ზიხარ ეს ფანჯარასთან და დეპრესიაში ხარ აი ზუსტად გვერდზე შეიძლება იგივე დეპრესია აქვს ვიღაცა სხვას უბრალოდ ეს განყოფილები ვართ რა და სიმდროს საერთოდ არ ვართ აი საერთოდ არ ვართ და აი ზუსტად ეგ არის რა აქ აღმოსავლურ ფილოსოფიაში
ძალიან დიდი უცოდინრობა არის მაია ილუზია, რაშიც ვართ, რომ თითქოს გაყოფილი ხარ, გაყოფილობის ილუზია და როცა მაიასგან თავისუფლდები ამ ილუზიისგან და აცნობიერებ უკვე მთლიანობას და აღწევ ერთიანობას რა, უკვე თავისუფლდები, აი ეს არის უკვე ბედნიერება რა. როცა შინაგანათაც, გარეგანათაც ხარ მთლიანი და უბრუნდები შენ საწყის რა, შენ ღვთაებრივ საწყის უბრუნდები, რაც არის ყველაფრის არსი საერთოდ რა. ის მარცვალი, საიდანაც ყველაფერი დაიბადა. იმ მარცვალში ჩადიხარ და ხვდები უკვე, რომ ანუ აბსოლუტურად ყველაფერს აქვს ერთი წყარო. და როცა ამ წყაროში ხარ, მაშინ ხარ აი უსაზღვროდ ბედნიერი ხარ რა. და აი უსაზღვროა შენი ბედნიერება და თან ეს უსაზღვროობა სულ ფართოვდება და ფართოვდება. ეს ბედნიერება რაღაც არ არის ერთი სტატიკური, რომ აი ბედნიერი ვარ უცბად. არა, ეს ბედნიერება არის მზარდი. აი ტალღასავით ესე მიდის რა. და მე მგონია რომ შენ ხარ ბედნიერი? იცი რა, აი მქონია რა ეგ მომენტი, როცა ვარ ამ ჩემ ღვთაებრივ საწყისთან ახლოს და აი ამას განვიცდი, მაშინ უზომოდ ბედნიერი ვარ ხოლმე, მაგრამ ნუ მაქვს რა მომენტები, როცა დავარდნილი ვარ და რამე რა. მაგრამ მე მგონია რომ ბედნიერების წინ აუცილებელი პირობა არის კიდე რომ იყო კმაყოფილი. ანუ ეს ნუ მარტო მე არ მგონია არის გარკვეული ემოციების შკალა, ასე ვთქვათ, ფსიქოლოგიური და იქ არის ზუსტად ეს მომენტი, რომ ანუ რაღაც ვთქვათ დეპრესიის მერე რა ემოცია და ფსიქოლოგები მუშაობენ ესე რომ ანუ პირდაპირ დეპრესიიდან ადამიანს ბედნიერს ვერ გახდე. ანუ ჯერ უნდა იმედგაცრუებაში მოაქციო, მერე რაღაც ანუ აპათიიდან იმედგაცრუებაში და ეს ნელ-ნელა აკყავს რა და ანუ ასე ვთქვათ ბედნიერებამდე და joyful იქნება სიხარულით რომ სავსე ხარ მაგამდე თავარი ემოცია არის კმაყოფილება. აი ყოველდღიურად თუ კმაყოფილებაში ხარ მე რა იქ ბედნიერების ტალღებიც ბევრი არის. ხო, და მაშინ უნდა ვაკეთოთ ისეთი რაღაცები, რაც კმაყოფილებას მოგვიტანს და კმაყოფილებას აი ეს არის, მაგით დავამთავროთ იმისთვის, რომ ბედნიერებამდე მივიდეთ, ჯერ მოდი ვაკეთოთ ის, რაც გვაძლევს კმაყოფილებას. მე გირჩევთ კიდე კონტრასტული აბაზანები მივიღეთ. იმას ბუსტავს პირდაპირ რა ქვია, რაღაც 250%-ით იზრდება დოპამინის გამოყოფა და სადღაც 300-400%-ით სერატონინის, ასე რომ ბედნიერებას ურყავს. და გუგლით პირდაპირ აი ბედნიერების რეცეპტი კონტრასტული აბაზანი. ამიცი დავასრულოთ და კმაყოფილი ხარ. მეტნაკლებად კმაყოფილი ბედნიერებას მაშინ. ხო, გისურვებთ ბედნიერებას და გვიყურეთ 4 შაბათს. შემდეგ 4 შაბათს. Bond, James Bond. გამარჯობა! ხალხო, წელს ჩვენ ახალი პარლამენტი უნდა ავირჩიოთ. დაასახელეთ ღირსეული პარტია. ვინ ავირჩიოთ? მას შემდეგ 4 წელი გავიდა. გახსოვთ 84 კაცმა ახალ